სვანეთის დროა. გამარჯობა, მე ვარ საბა მარგიანი და დღეს მორიგ გამოკითხვას ჩავატარებთ თბილისის ერთ-ერთ ბაზარში. რომელი სვანური პროდუქტი იყიდება თბილისის ბაზარში? მე მგონი არც ერთი. ნამდვილად იშვიათია. აი ნახე ჩემი ძმა, სვანური მარილი იყიდება, სვანური აგე კარტოფილის კიდე იყიდება, სვანური სურგული კიდე იყიდება. ეს ნამდვილად იცი. ძალიან მაგარი სვანური ქონდარი იყიდება საბა. რომელი პროდუქციაა მოთხოვნადი? სვანური მარილი. სვანეთიდან ჩამოტანილი დროს ახედავენ სვანური მარილი მართლა გიცრულია, უცებ იყიდება. მე არ ვიცი შვილო, მე არაფერი არ მაქვს სვანური პროდუქცია. იშვიათია. იშვიათია ნამდვილად. სვანურები სადმე იყიდება ბევრი და რაღაცა არა. წითელი კარტოფილი თუ ახანდახან ვინმე კაი გემრიელი სვანური კარტოფილი გემრიელია და კარგია. ადებენ სახელს სვანურიაო და არის თუ არა მაგათ ნამდვილად ვერ გეტყვი. კარგი იქნება, იყოს სვანური კუთხეც ერთი ამ დიდ ბაზრობაზე, ვისაც ენდობება და ნამდვილად სვანური იქნება, მე აკითხავ, მე მაგალითად სიამოვნებით ვიყიდი. სვანური სულგუნი, კარტოფილი არაჩვეულებრივი აქვს სვანე, სვანური მარილი. მოთხოვნადი მაინც უფრო ყვე, რომელია? რაც ჩამოვთვალე ყველა. სვანური ყველაფერი არაჩვეულებრივია და რაც ჩამოვთვალე, სულ ყველაფერი მოთხოვნადია.